ამ სურათზე თუ იპოვი ერთ შეცდომას, გიყიდი iPhone 26 Ultra-ს ქრისტი და ახალი iPhone-ი გექნება. ერთი შეცდომა არის. ქოლგა რო არა აქვს ქალბატონს ერთს მარტო. ეგ ხო არ არის შეცდომა? ეგ რანაირი შეცდომაა, შეიძლება უბრალოდ დარჩა ქრისტი ქოლგა სახლში და არ აქვს, მორჩა. სანამ ქრისტი ეძებს შეცდომას, მანამდე თქვენც მოძებნეთ შეცდომა და დაწერეთ კომენტარებში სად არის შეცდომა და ასევე გამოიწერეთ პირამიდის გვერდი აუცილებლად. უყურე, სადღაც აქ დგას ექვსი ადამიანი. ამ ექვსი ადამიანიდან ორს არ აქვს ქვევით გუბე. ეგ ხო არ არის შეცდომა? არა, საერთოდ არ არის შეცდომა ეგ. ეს ტრაფარეტი ხო არ არის შეცდომა ავტობუსის? არა, ეგეც არ არის ჩვეულებრივ ტრაფარეტი, არაფერი განსაკუთრებული. ეგ არის დამაბნეველი რაღაცეები, რასაც შენ ამბობ, თუმცა ეგ შეცდომა არ არის. უფრო ყურადღებით უნდა დააკვირდე ჩემი აზრით. წვიმა, აი ესე დიაგონალზე უბერავს. ესე მოდის და ხალხი სველი არ არის. რა შეატყე რომ სველი არ არის ხალხი? რა ვიცი, არ ეტყობა და ნახატზე არ არიან სველი და. მოკლედ ეგ არ არის შეცდომა. არ ვიცი გიორგი, სად არის შეცდომა? რამე მინიშნებას ვერ მომცემ? ამ შეცდომას მარტო რჩეულები პოულობენ ქრისტის შესაბამისად, მე მინიშნებას ვერ მოგცემ. კაი, მაშინ ეს ქალი ქოლგიანი რო არ არის, ისა სველი არა, არ ჩანს რომ სველი. საბოლოო პასუხია? ხო, ეგ არის საბოლოო პასუხი. დარწმუნებული ხარ? და შენ ხარ მტყუანი. და ვერაფერი ვერ მოიგე ქრისტი. მაშინ მითხარი რომელია შეცდომა? მე გეტყვი, მაგრამ მანამდე კომენტარებში დაწერო რომ სად არის შეცდომა.